Unda iqos tu ara savaldebulo turistebistvis COVID dazgova, chavardnili zamtris turistuli sezonis fonze, zapkulis turistuli sezonistvis mzadeba da mzatqopna kritikulad mishnelovania, ra datirtva ikneba am protsesshi, sor shetavazebs magalitad turistul dazgovas, anu Kadjoxadze mimushao, temaze unakhot mis siujeti. საქართველოში ტურისტებს შესაძლოა სავალდებულო COVID დაზღვევის შეძენა მოუწიოთ. საკითხზე მსჯელობა უკვე რამდენიმე თვეა მიმდინარეობს, მაგრამ იმის გამო, რომ სახელმწიფომ რეგულარული ფრენების აღდგენის თარიღი არაერთხელ შეცვალა, ტურისტებისთვის სავალდებულო COVID დაზღვევის საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება არ მოხდა. Მას შემდეგ კი რაც 1 თებერვლიდან საქართველომ რეგულარული ფრენების აღდგენის გადაწყვეტილება მიიღო, საკითხი კვლავ გააქტიურდა. Როგორც თავად სადაზღვეო სექტორი ამბობს, ისინი მზად არიან, რომ ტურისტებს ისეთი სადაზღვეო პაკეტი შესთავაზონ, რომელიც იქნება ხელმისაწვდომი და მათ სამოგზაურო ხარჯებს არ გაზრდის. Როგორც GPI ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორი ამბობს, ტურისტებზე გათვლილი პოლისი სტუდენტური პაკეტის იდენტური იქნება, რომელიც სავალდებულო უცხოელი სტუდენტებისთვის შემოდგომაზე გახდა. Რაც შეეხება უკვე სამოგზაურო დაზღვევას, რომელსაც თქვა შეიძლება რომ იყოს ტურისტ კონტეს, არ არის თქვა ფაქტი, რომ მიგ შედის COVID-ის რისკი, რადგან ჩაულებრივად პანდემია და ესეთი პანდემიური სიტუაციები არ არის ხოლმე სამოგზაურო დაზღვევით დაფარული. Ჩვენ ყველა ამ მომენტს, რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ, რომ ტურიზმის ინდუსტრიას ხელი კი არ შეეშალოს, პირიქით მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ, რომ მათ ეს ინდუსტრია ამუშაონ. სადაზღვეო სექტორი ერთი მხრივ მზაობას გამოთქვამს, მაგრამ მათი განმარტებით ტურისტებისთვის სავალდებულო დაზღვევის შეთავაზებას აზრი მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, თუ ქვეყანა ტურისტების მნიშვნელოვან ნაკადს მიიღებს. ვიზიტორების მცირე რაოდენობის შემთხვევაში შესაძლოა სადაზღვეო კომპანიებისთვის აღნიშნული შეთავაზება საინტერესო არ აღმოჩნდეს. სადაზღვეო ასოციაციის ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი არ გამორიცხავს არც იმას, რომ ყველა ტურისტისთვის ეგრეთ წოდებული COVID დაზღვევა სავალდებულო არ იყოს. როგორც ის ამბობს, გასული წლის ზაფხულში აღნიშნულ საკითხზე მსჯელობისას თავრობა განიხილავდა ვარიანტს, რომლის მიხედვითაც COVID დაზღვევის აღების ვალდებულება ტურისტს იმ შემთხვევაში მოეხსნება, თუ მას თავის ქვეყანაში მსგავსი დაზღვევა უკვე შეძენილი აქვს. ტურისტ, რომელსაც ექნება სხვა ქვეყანაში გაცემული დაზღვევა, იმ ლიმიტებით და იმ საზღვრებში, რაცაც ვითხოვთ საქართველოში, რომ ის შემოვიდეს აქ დაზღვევის გარეშე. ჩვენ მაშინაც ეჭვს გამოვთქვამდით ამ ინსტრუმენტის ეფექტურობაში, სწორედ იმიტომ, რომ ვინ გაერკვევა, ეხლა ვთქვათ, დაჯდება იქ საზღვარზე და გაარკვევს, ესეთი დაზღვევა აქვს თუ ისეთი დაზღვევა. ეს ნაკლებად მოსალოდნელია, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენთან ტურისტების უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ესე იყო, შემოდის ქვეყნებიდან, სადაც ესეთი რაღაცა სტანდარტები მაღალი სამოგზაურო დაზღვევის არ არის და პრინციპში ნებისმიერი პროდუქტი შეიძლება ეჭიროს ადამიანს ხელში თუ მოინდომა. ტურისტებისთვის სავალდებულო COVID დაზღვევის შეთავაზების საკითხი გასულ კვირას ტუროპერატორების მხრიდან ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრისასაც დაისო. როგორც კერძო სექტორი ამბობს, საკითხთან მიმართებით კითხვები არსებობს, რომლის პასუხის მოლოდინშიც არიან. როგორც ისინი ამბობენ, მთავარი პრობლემა COVID დაზღვევის პაკეტის არარსებობაა ქვეყანაში, რომელიც როგორც გამყვანი, ისე შემომყვანი ტურიზმის შემთხვევაში ერთგვარი დაბრკოლებაა. ხელშეკრულებაში ჩვენ უკვე შევიტანეთ განახლებული პუნქტი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენს ქვეყანაში აღმოჩნდება მას COVID-ი, რომ ის არის ვალდებული დაფაროს საკუთარი ხარჯებით ყველა საჭირო, ასე ვთქვათ, ფინანსური ვალდებულება. თუმცა რა ხდება მაშინ, თუ მგზავრს არ აქვს ფიზიკურად ის თანხა? ხომ ვიცით, რომ საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული COVID-ის მკურნალობა და აი აქ უკვე ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ მივდივართ. ჯუნდოვანება ვფიქრობ, რომ აღმოიფხვრას და ჩვენც ადგილობრივი ტუროპერატორები მეტად ხელგაშლილები ვიყოთ და ზუსტად ვიცოდეთ, როგორ მოქმედებს სხვადასხვა გარემოების და სცენარის განვითარების დროს, ზუსტად უნდა ვიცოდეთ ის სტანდარტი, რომელიც ჯერჯერობით არ გვაქვს და აი დღესაც ჩვენი შიდა მიმოწერის შედეგად ვიცით, რომ ეს საკითხი განხილვის ქვეშ არის და ჩვენც ველოდებით გადაწყვეტილების მიღებას. 1 თებერვლიდან რეგულარული ავიამიმოსვლა აღდგა ცნობილია წესებით, რითაც უცხოელი ვიზიტორები საქართველოში შემოსვლას შეძლებენ. კერძოდ საუბარია ორი სახის დოკუმენტზე, რომლის მიხედვითაც ვიზიტორებს საქართველოს სტუმრობა შეეძლებათ. პირველი დოკუმენტი COVID ვაქცინის სრული ორი დოზის ჩატარების შესახებ და მეორე. ბოლოს 72 საათში PCR ტესტის პასუხი საფუძველზე, რომლის შედეგადაც ვიზიტორი ვალდებული იქნება თავისი სახსრებით. განმეორებითი ტესტის შემდეგი 3 დღის განმავლობაში უკვე საქართველოში არსებულ რომელიმე სამედიცინო დაწესებულებაში ჩაიტარებს.
დროს. Კერძო სექტორს კონკრეტულ დეტალებთან დაკავშირებით კითხვები აქვს, მათ შორის COVID დაზღვევასთან მიმართებითაც. საკითხი კი მონიშნულია, თუმცა ჯერჯერობით მთავრობის მხრიდან კაფიო განცხადებები არ კეთდება.